სალომე ზურაბიშვილი ირაკლი ალასანიას ალიანსს შეუერთდა. საქართველოს გზის ლიდერი ალასანია გამყრელიძე უსუფაშვილის გუნდის წევრი გახდა. ზურაბიშვილი ამბობს, რომ გაერთიანება საერთო ინტერესებმა და ხედვამ განაპირობა, რომელიც ქვეყნის ევროპულ მოდელს გულისხმობს. ალასანიას ახალი წევრის თქმით, თანამშრომლობა არჩევნების შემდეგაც გაგრძელდება. დავწყვიტე, რომ შეუერთე ალიანსს. ეს არის ხვალინდელი ალტერნატივა. ეს არის ჩვენი იმედის გზა, რომ ჩვენ გავიდეთ მართლა ამ გადატრიალებებიდან, უბედურებებიდან. ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა. ჩვენ მივესალმებით ამ გადაწყვეტილებას, სწორედ 21 წლის წინ ქართველი ერი ძალიან ერთსულოვანი იყო და ეს ერთი ერთსულოვნება, სიმართლე გითხრათ, მას მერე მე არ შემიმჩნევია საქართველოში. ამიტომ დღევანდელი დღეც სიმბოლურია, როდესაც ალიანსი კიდევ უფრო იზრდება. ჩვენ ამ დღეებში ვიმუშავებთ ინტენსიურად ამ საკითხებზე და ეს ნიშნავს არა მხოლოდ ამ ადგილობრივ არჩევნებზე ერთობლივი ძალისხმევით მონაწილეობას, არამედ კიდევ უფრო გრძელვადიან პოლიტიკურ თანამშრომლობას იმ გენერალური ხაზის მიმართულებით, რასაც ქვია თავისუფალი საქართველო, ევროპული საქართველო.